ეთერში ახალი 3:25-ში მიმდინარე მოვლენები მომიტინგეების დაკავებით დასრულდა საპროტესტო აქცია რუსეთის სათათბიროსთან. თუმცა შეტრებილები ახალ კანონპროექტს აპროტესტებდნენ, რომელიც მომიტინგეების წინააღმდეგ სანქციების დამკაცრებას და ჯარიმის გაზრდას ითვალისწინებს. კანონპროექტის მიხედვით მიტინგის ორგანიზატორებს 1,000,000 რუბლი დააჯარებებენ, აქციის მონაწილეებს კი 150-დან 300,000 რუბლამდე გადახდა მოუწევთ. Наша задача ჩვენი მიზანია სახელმწიფო სათათბიროს გეგმების ჩაშლა. ამ საშინელი კანონპროექტის მიღება დაუშვებელია. ამ გადაწყვეტილებით დემონსტრაციები იგრძალება ქუჩაში ხალხს პოლიტიკური შეხედულების გამოხატვის უფლება არ ექნება. ეს არის რეპრესია და ნაბიჯი ფაშისტური სახელმწიფოსკენ. ეგვიპტელმა სასულიერო პირმა მოსახლეობას ახალი ამბოხებისკენ მოუწოდა კაიროში ტაჰრიხის მოედანზე დემონსტრაციას მოლა ელ-ჰადიზი მეთაურობს, რომელიც პარტია ძმები მუსლიმანების მოკავშირეა. ჰოსნი მუბარაქის დასამართლების შემდეგ ეგვიპტეში გამოსვლები გაგრძელდა. უკმაყოფილო დემონსტრანტები ყოფილი პრეზიდენტის სიკვდილით დასჯეს და მუბარაქის შვილების გათავისუფლებას აპროტესტებენ. სასტიკ მკვლელობაში ეჭვმიტანილი კანადელი პორნომსახიობი გერმანიაში დააკავეს. 29 წლის ლუკა მარნოტა ბერლინში ინტერნეტ კაფეში თანამშრომლებმა ამოიცნეს და პოლიცია გამოიძახეს. რასულ პარასტას ეჭვმიტანილი პარიზში ავტობუსის საერთაშორისო სადრუში სამთვალყურეო კამერამ დააფიქსირა. მარნოტა ჩინელი სტუდენტის მკვლელობასა და სხეულის დანაწევრებაშია ეჭვმიტანილი. 25 მაისს კანადის კონსერვატიულმა პარტიამ საფოსტო ამანათი მიიღო, სადაც მოკლულის ფეხი იყო მოთავსებული. მკვლელობის მოტივი ჯერჯერობით უცნობია. ფრანგმა ფილოსოფოსმა გაეროში რუსეთის ელს იდიოტი უწოდა. ტელეკომპანია ბიეფემის ტივის ეთერში ბერნად ჰერნილევი ვიტალი ჩურკინი დააკრიტიკა და რუსეთის სირიაში მიმდინარე სამოქალაქო ომის გაჭიანურებაში დაადანაშაულა. ფილოსოფოსის განცხადებით რუსეთი სამშვიდობო გეგმას აფერხებს. Les trois m'ont impressionné. ზოგიერთი ადამიანი ნამდვილი იდიოტია. ახლახან წავიკითხე სააგენტო როიტერით გავრცელებული ინფორმაცია. რუსეთის ელჩი გაეროში აცხადებს, რომ მალე ცნობილი გახდება თუ ვინ აწვდის იარაღს სირიის მიამბოხე არმიას. იდიოტი და გონება შეზღუდულია. ყოველთვის კონსპირაციის იდეები აწუხებთ. ინდოეთის ჩრდილოეთში სოფელს ლეოპარდი დაესხა თავს ველურმა კატამ 13 ადამიანი დაგლიჯა. რეინჯერებმა ლეოპარდი სპეციალური იარაღით დააძინეს, თუმცა მტაცებელმა ხალხის ხმაურზე გაიღვიძა და მოსახლეობას კვლავ თავს დაესხა. რეინჯერები იძულებულები გახდნენ ლეოპარდი მოეკლათ. ელიზაბედ მეორის ბრილიანტის იუბილესთან დაკავშირებით ოთხდღიანი საზეიმო ღონისძიებები ბუკინგემის სასახლესთან რანდეზული კონცერტი და ფეიერვერკი დასრულდა. სამეფო ოჯახიდან ღონისძიებას ვერ დაესწრო დედოფლის მეუღლე პრინცი ფილიპი ავადმყოფობის გამო საავადმყოფოში მოათავსეს. ოთხდღიანი საზეიმო ღონისძიებების ეპიცენტრი ბუკინგემის სასახლის წინ გამართული მეგა კონცერტი გახდა, რომელიც რობი უილიამსმა გახსნა. კაილი მინოგი, ელტონ ჯონი, სტივ ვანდერი, პოლ მაკარტნი, ეს იმ ვარსკვლავების არასრული ჩამონათვალია, ვინც დედოფლის საიუბილეო კონცერტზე გამოვიდა. კონცერტს 12,000-მდე მაყურებელი დაესწრო. მათთვის კი, ვინც კონცერტზე ვერ მოხვდა, ქალაქის სხვადასხვა ადგილას დიდი მონიტორები დამონტაჟდა. ბრწყინვალე კონცერტია ყველა ერთობა. განსაკუთრებით სტივ ვანდერის გამოსვლას გამოვყოფდი. მისი ემოცია თითოეულ მაყურებლამდე მივიდა. ასეთი დღესასწაული, როდესაც მთელი ერი ერთად ზეიმობს იშვიათობა. დღევანდელი დღე ფანტასტიკურია. კონცერტის დასასრულ სცენაზე დედოფალი ავიდა, პრინცი ჩარლზი დედას საქვეყნოდ მიესალმა. And if I may say, ქვენო აღმატებულესობა, მადლობა ღმერთს, რომ კარგი ამინდი გამოვიდა. The only sad thing about this evening. ერთადერთი გულდასაწყვეტი ამბავი ამ საღამოს ის არის, რომ მამაჩემა ვერ შეძლოთ ჩვენთან ერთად აკლდეს. სამწუხაროდ ის თავს კარგად ვერ იცნობს, მაგრამ ქალბატონებო და ბატონებო, თუ ხმამაღლა დავიყურებ, შესაძლოა ჩვენი ხმა საავადმყოფოში მივაწვდით. საღამოს დასასრულს დედოფალმა ეროვნული ჩირაღდანი აანთო. ეროვნული ზეიმის კულმინაცია კი სასახლის თავზე გრანდიოზული ფეიერვერკი იყო.